Orșabat sucă tipul amis. Dacă cuadrat, tu mă manamde, sanam și în Madrid, discuțeam și gai sende, manamde, rad cum unda, unda guitra rari sistema romosă, stresul sau brept, mi-a dat orșabat o viță, teme bataris, holme, astrologie, prognoze, vida copil. Rad cum unda, da nu amit, o sau brept, da me unda, ca că sunt ca astrologiuri, aminti. Da, isi zbitharii, rad o gada, scuetero, mai zda, mai zda, zda, aici, pot hrishkit. Drevadeli, prognoziați să halzori, o să-ți dau titlul și te-a copilat, te-a sucat pe celălalt, silul pe mine, ce este mai probabil, maximul suhe. Prognozirea, unda la lotatorie, o să-ți dau titlul, nu, drevadeli, prognozirea, hema, o să-ți dau titlul, power, camățoeps. Camățoeps, s-a dat Dania Beuria, Damian Istus, ce este la Beuria, stres, cita, riski, avmăcindes, Dania serios, unii tramplini, momovali, zrdistus, da, alte colute, sorry, o să-ți dau titlul, Zalian, nișalovani, țeli, zodiac, stormeti, venișni, stuis, ai maximalori, list adio moafinos, sau cum ai zhaurebis, zalian, nișalovani, țeli, modi, sare, trebuie să-mi fac școala, e și barba pamas, da, fiscus ola, da, mi-a zis, ne balbe, chansi, rom, sau cum ai zhaureba, șețuală, șețuală, cardinalurat, tu mi-a zis, ukete s-o biscen, șețuală, istu are, sunt corect, cum am individual, da, ne zedam, Adamul este tău sub planul bazei. Adamul care devine un doron, xalotis va ambo face planul de viață. Pentru că ne pierdem benisim xalot. Să zicem, am trecut peste scuiza să vedem ce înzia. Adamul care devine rogor, rămâne de adevărat un robivar. Să chestan, chiar ce înzia xalot. Robi să chestan da. Aș eli să cum au tăiat didi cam tot robi tikneva pe urmă. Adamul este xalot bășta. Aș tikneva celit adiram nusat smevet. Zahi mizește de cam robi celit. Zahi scarmis celit adiada. Rasta tu a cătul zanez rapat mi-urcăt ce tăcșamtă polasun. Training niște bida surule vis, chiar și interesant. Să vedem dar chakraut sau adamian. Epsta dar gata de divert. Chiar și teritoriul de tu moralul tu adamianul. Rest cu chat chat. Să vedem de vizat. Vedem cum alba zodia ca niște bida mi-a făcut vilcobi. Vei zistu și la gama tău bici izle bai cas mi-am dinare tas. Vei zic ne bat zalean niște ani gama tău bici am vrei zuka și de ba. Gunstan, guptan, colectivtan, da, megobriptan, urtier, tovers, cargvarian, și se zlobele, conșoi, ține, talia, vei vrea, han, megobari, da, este izleba, hostalia, mișnovani, han, proiecte, vii, sa ca o titi grandiozuli, da, mașta guriț, se izleba, it costunța, am proiecte, vii, se tocată proiecte, și am romi monetele, vot, da, am cargat, igrzinot, auțile beliaris, gamecinet, colegia uroba, da, auțile beliaris, se vede ca ai tolit, nu, ti-și rog, o la atameni, talisoria, Să vă mulțumesc, știți, da, vă devo, da, vă devo, să mă uit, ha, bat, da, mă uit, mi-am dinarit, le-i smadzile. Cargat capultron, s-a cotori și șobi, romeli, ce să le vedeți, le-i smadzile, a grăvet, în prom, zanea, beuri, iraționalul și și să ține și elva. Mă știți, romeli, țarsul, da, nu se tocat, tanta, ca cu zupciante, să uit, mă gândeam, le vedem, da, dar avem, da, mi-am dinarit, să mă uit, toali ca ustor, am boala pe ăsta, este talent, ale mișlovani, halida, cardinauri, etapi, ikneva, coincis, haurepaši. Curăț de diacostiști, David, de vladă, vedem, se ikneva, șansi,
გამოწვევის სახით, რა თქმა უნდა. Შეიცვალონ სტატუსი, შეიცვალონ პროფესიული საქმიანობა, ბევრი შემთხვევაში ეს იყოს შეიძლება აუცილებლობა, გამოუვალი აუცილებლობა ზოგიერთ შემთხვევაში, დატოვონ კომფორტის ზონა, რაღაც ახალი დაიწყონ, მოსინჯონ თუნდაც საქმე, რომელიც აქამდე ხობის დონეზე მოსწონდათ. ასევე ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც კუროს ნიშნით არის დაბადებული, მნიშვნელოვანი პერიპეტიების გავლა მოუწევს მიმდინარე წელს ჩინით და ასე კი უფრთეს ადამიანებთან ურთიერთობის კუთხით, სადაც უნდა იპოვონ ესე ვთქვათ სწორი რაღაც შუალედი, სუბორდინაცია უნდა მოახდინონ და რაღაც შორის წინა ეთერში უკვე ვისაუბრე და მაიორეს კი რომ მიმდინარე წლის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფავორიტი არის ის ხალხი, ვინც არის კუროს ზოდიაქოს ისინი დაბადებული, თუმცა ფავორიტები არიან იმ შემთხვევაში თუ კი ბოლო წლების მანძილზე მათ აშენეს სწორი ფასეულობა და სისტემით მიზნები, პროფესიული საქმიანობა, ურთიერთობები, თუ კი თქვენი ფასეულობა და სისტემა იყო მორალურად გამართული, თუ კი თქვენ არ არღვევდით არავის საზღვრებს, აშენებდით რაღაც თქვენსაც და მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის უბრალოდ სწორი ფასეულობით გეშენებინათ, ამ შემთხვევაში ყველაფერი ამის შედეგს საბოლოოდ დაინახავთ და ეს გაზაფხულზე მოხდება ძირითად შემთხვევაში და შესაბამისად ყველაზე მეტად ამ წელს ვთქვათ კუროს ნიშნით დაბადებული ადამიანები უნდა მოეწოდონ, თუმცა ეს ტენდენცია ასევე გარკვეულწილად გავრცელდება თხისებს და ქალწულებს, ეს რაღა ძალიან მნიშვნელოვანი ტრანზიტი გვიწევს ჩვენ დახურ მაისის თვეში, კურო ზოდიაქოს ნიშანში მთელი პლანეტარული აღლომი გველოდება და ბევრი ადამიანისთვის ეს პერიოდი სხვა შორის იქნება გამოწვევების, ბევრთან ის იქნება მოულოდნელი აღმაფრენის სიხარულის საბოლოოდ ისე ვთქვათ რომ დავინახავთ შედეგს ჩვენ ცხოვრებაში, რაც აქამდე გვშენებია და გვიკეთებია, არამედ ეს პერიოდი იქნება, თუმცა ასევე ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში ეს შეიძლება იყოს ძალიან მოულოდნელი გამოწვევებიც, რომელიც გაიძულებს რაღაც მიმოქმედოთ კარკული დანაკარგები და სეპარაცია შეიძლება იყოს, თუმცა ეს იმიტომ უნდა მოხდეს, რომ მიხვდეთ, რომ ჩვენ რეალურად თავისუფლები ვართ არჩევანში და ჩვენი მომავლის მთავარი ეს კრეატორებიც ჩვენ ვართ. ტყუპის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს შეეხება მიმდინარე წელი, მათთვის არის გამოწვევის წელი, რომელიც უკავშირდება პირად და საცხოვრებო ურთიერთობებს. ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ტყუპის ნიშნით დაიბადა, სერიოზული გამოწვევები შეიძლება მოიტანოს ამ წელიწადმა, რომელიც ეხება პარტნიორულ ურთიერთობებს, იქნება ახალი დასაწყისიც, იქნება გარკვეული სეპარაციაც, ასევე ტყუპებს მოუწევთ დაიჭირონ სწორი ბალანსი და სწორი, ესე ვთქვათ, მიმართულება პარტნიორულ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ტყუპი ორმაგი ნიშანია, თუ კი დააკვირდებით მათ სიმბოლოს, ისინი ორმე არიან და ხან ერთი გამოდის ხოლმე სცენაზე და ხან მეორე აქედან გამომდინარე, შესაბამისად მიმდინარე წელი სწავლობს ადამიანებს, რომლებმაც სწორხაზოვნად და ძალიან ზუსტად იციან სად გადის ზღვარი, სად გადის მორალური ზღვარი, თუნდაც ამიტომ ორმაგი თამაში ყველა გაგები მიმდინარე წლის მანძილზე საკმაოდ წამგებიანია, ნებისმიერ ზოდიაქოს ნიშანს ეხება ეს, არ ეხება რა თქმა უნდა ტყუპებს და ტყუპისთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა იქნება ზუსტად ის, რომ მას ალბათ ექნება არჩევანი პირადი და სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით და უნდა ასე ვთქვათ ძალიან სწორი და კონკრეტული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, სად აშენებს გრძელვადიან კავშირს, იმიტომ რომ ეს წელი არის გრძელვადიანი კავშირების ამ წელს, ძალიან მნიშვნელოვანი და ხარიწყილები ასე ვთქვათ შეკავშირდებიან, დიდი ხნით შეკავშირდებიან, თუმცა ის წყილები, რომლებსაც ჰქონდათ რაღაც გარკვეული ბზარები ურთიერთობებში და წლების მანძილზე აქვთ შესაძლოა ეს ბზარები, საბოლოოდ სეპარირდებიან ალბათ, იმიტომ რომ ეს წელი არ დატოვებს არავის დამიჯერეთ გუგლს არანაირი კაგები. კირჩხვის ნიშნით დაბადებული ადამიანებისთვის მიმდინარე წელი გამოჩეულად მნიშვნელოვანი შესაძლებელია იყოს იმ კუთხით, რომ მათ აუცილებლად მოუწევთ თანამშრომლობა ძალიან დიდ კორპორაციებთან, ასევე შესაძლებელია ეს იყოს ძალიან დიდი პროექტები, რომელსაც წლების მანძილზე უყრიდით საფუძველს, ელოდით შედეგს, რაღაც არ გამოდიოდა, თუმცა აქაც აუცილებლად იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები, იმიტომ რომ რაც გარკვეული წარსულის ვალდებულებები საჭირო ჩახუროთ და ჩახუროთ უნდა ასევე მორალური სისუფთავით, ძალიან კონკრეტული უნდა იყოს თქვენს თუნდაც პრეტენზიებში და ასევე უნდა აიღოთ პასუხისგებლობა იმ პრეტენზიებზე, რასაც თქვენ წამოგიყენებენ, სამაგიეროდ ეს ყველაფერი მოგცემთ არჩეულებრივ ძალიან ძალიან მნიშვნელოვან ტრამპლინს, რომ იაროცინ და რაღაც ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი კოლაბორაციებისკენ გადადგათ ნაბიჯი და საკმაოდ დიდი პროექტები იყოს შეიძლება თქვენ ცხოვრებაში, ასევე ზოგიერთ კიჩების შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს სტატუსის სვლა, თუმცა ეს სტატუსის სვლა შეიძლება უკავშირდეს იმიგრაციას,
da, rad scarcolim niște lucruri, s-a putut fi smirat, băsat, arăt camerit solicos, magazin bine drău, bine supleba, statusii, romit, haurot, tu, cu toate migranții, cu zandavit, te dai cam tine, vezi, salit, zanen, titi, cam tot, vezi, sari, s-a săvârt, cu așa. Lobby, stii, nu te-a de volat, dar nu știu ce e, hebat, vivina de țări, mahatfi, s-a țări, țări, transformațiul, hvalene, tipis, partenii, orolul, țări, topăpși, da, nu se văd, treba, zanen, titi, cam tot, vezi, lom, tână, zi, vitorom, lomi, nu te-a de lis, manzilze, Bucvalurat, istaulis, rasnici, nu stau supleva, ogon, partenerul, tertoba, biscavit. Asta e ceva, hot, irata sa scoarul, tertoba, se scoarul, business partnerul, tertoba, se scoarul, partnerul, tertoba, s-a dat la mă visa loben, rezultat, ima sromati, nepa, casa sromati, stalia mea romes, romata mea, iar ce am stau supleva, tu nu stau supleva, aris, ored, ca zreguli, pasi, tu scoarul, loba, vita, s-a dat ce ai stau supleva, susi stau supleva, itzheba, ce ai nic, tau de basol, sunt de coasă, de sa amtam, lomeb, smirina. Analizăm manzul zeu, mă uitat că gând gănalizăm să cutare ego, că îi toalistinem să cutare partenii orbi, dar xalde se așteaptă tânăsori, dar zâlen mișcăvani perspectivele ulterioare. Iar care am xalat mirat ulterioare, știi de vreo xalat cu virat sfârșit și zbem irta piri, că gândit bucurat, reacția să vechi nu îți las amțel să xali. Zâlen gasxal bun ulterioare, știi de vreo cât sfârșit și xas. Iște tipis partenii orbi, romul să cam de algoritm, să algoritm ulterioare să cam de alcoolida. Ești cu antuș care poate disconfort, ești sicneva, mi-e de ghitrat, mi-e dorom, ești un test de caizule, caizaldot, da, cu ei mi-a arătat care poate complexă vizant, complexă vizant, ci dan, cam uhuitet, am dat lombe bine, dar am dat niște transformații, ești romelic, argadis, holot, manze, gadis, partenier, da, partenier, ești gavali, gadis, cu ei, radicom, da, s-a putut arta, da, s-a putut arta, ești râseul, ești că ceasă, si coarăză. Calțul ești nici nici tabă de vulva, pe mine, ce ai făcut? Nu te nareți alimat, trebuie să armul cumis, gama tău, trebuie să cașuri de baris, căpsta, horizontul, capul tău, baza, am riscat și harzele, ca să halim, da, mă simt, eu tau ți-l bat, nu mă simt, garantii, zgarășe, mi-i dobrom, sau ca și garantii, abia are să vop, da, talian pe iurit, coi gani, de gasul, coi zgoarze, imistrom, la ce ți-au fost horeba și, gama, uite, sunt dacă au fost izolit, da, n-am bătut, îți smes, calți o lăs niște tabă de buli, da, mă tacă vă văd, zale pe oriete manilom, ucina și scot rața lui confortul lui, o să scot ni trebuie de lutina, sau rău de tocmai, nu tocmai, tu ai fost pe etnierea, să și ai solat. Ragați sunt așa solat, ragați sa, avem de dait hot, având calțul sub oars garantie, avem medalia și rat cum rog, home, calțul la biare, te dă vreme, milion sunt capici, da, da, zi sucă, milioni, ararista, milionare, ți-au scos, da, dait hot, hai, perfecționismi, unde gata de gata nabici, unde gata de gata nabici, pactul e că e nihedvit, tu, o să te cotvim jele, უცნობია ცოტა საშიში რეალობისკენ, მაგრამ საბოლოო ჯამში დამჯერეთ ეს ყველაფერი იქნება ძალიან გამართლებული. Თავარია გულწრფელად ჯეროდეთ თქვენი სურვილების და არ შეგეშინდეთ ჰორიზონტალური გაფართოების, იმიტომ რომ ქალწული შემთხვევაში სწავლით დაწყებული ახალი პროფესიით, ასე ვთქვათ, ათვისებული, არა ასევე უცხოეთი ემიგრაცია, რომელიც შეიძლება ძალიან სწრაფად დაგეგმოთ და საერთოდ არ გეგმოთ, შეიძლება ახლები რაღაც გარკვეული შანსები შეიძლება მოგეცეთ, რომ ბევრი ქალწულის ნიშნი დავდევლა და მეცხოვრებაში იქნება ახალი პერსპექტივები უცხოეთ და უცხოეთში გადაადგილების ხარჯზე, ახალი, ესე ვთქვათ, ცოდნის შეძენის ხარჯზე, რომელიც ძალიან სპონტანურად, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება სპონტანურად შეიძლება აღმოჩნდეს მიღებული სიტუაციიდან გამომდინარე, არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ ეს წელი არის ზუსტად პრინციპით, რისი ჯერა შეიძლება ქალწულები ზოგადად ძალიან დიდი მიდრეკლი არიან ანალიზისკენ, ამ ანალიზის შედეგად უკვე მე მომავლის ჰორიზონტები ძალიან უპატარავდება და უტრევებულად ხედავენ, ამიტომ იყავით და მამი ჩემი რჩევა იქნება სასწორის ნიშნი დაბუდებულად შეიძლებათ მიმდინარე წელი გადის მათ პირობულ ტრანსფორმაციაზე ძალიან ბევრი ადამიანი სასწორის ნიშნით დაბადებული ვიზუალურად შეიცვლება მიმდინარე წლის მანძილზე. Ოღონდ შეიცვლება არა იმიტომ, რომ რაღაც თქო გარიდან ჩარევებს მიმართ, თუმცა შესაძლებელია რატომაც არა ხა თუ თქვენი ჰარმონიისთვის საჭიროა, კიბოდან უფრო შეიცვლებით ალბათ. უფრო ალბათ სამრავლზე შეიცვლებით იმის გამო, რომ თქვენი თავი მიმართ დამოკიდებულება შეიძლება და ადამიანის გარეგნობა და სხეული იცოდეთ ემორჩილება ზუსტად ჩინაგან ვიბრაციებს როგორც აღქვამ საკუთარ თავს რამდენად ტოლერანტულიც ვარ საკუთარ თავს მე ზუსტად ესეთ შედეგს გვაძლევს ჩვენი ფიზიკური სხეული ამიტომ თავი გამოწვევები ზუსტად აქ გელოდებათ ასევე შესაძლებელია მიმდინარე წელი იყოს გამოჩენილი თუ კი რა თქმა უნდა ვინმე შეახლოვების პრობლემა მქონდა და ქონდა სერიოზული პრობლემა ბევრი ადამიანი სასწორის ნიშნით დაბადებული შეიძლება მიმდინარე წელს წავიდეს გამოჯობესებისკენ თუმცა ესეც მოხდება албат твит дисциплинис да საკუთარი თავის მიმართ განკიდებულების შეცვლის ხარჯზე.
ამაზე. როდესაც თქვენ იღებთ თქვენ თავს ისეთ როგორიც ხართ, იღებთ გარემოს ისეთ როგორიც არის პატიოთ, ადამიანის პატიოთ საკუთარ თავს. ამიტომ მიმდინარე წელი არის ძალიან ძალიან დიდი და სერიოზული შინაგანი პერსონალური ტრანსფორმაცია და დიალოგი, გულწრფელი დიალოგი და თვალის გასწორება საკუთარ თავთან, სასწორისთვის. ძირფასი მოვრიელი. დიახ, გავითვალისწინეთ. როგორ მოიხსნა? ძალიან ისე ტრანსფორმაცია მოდის. ანუ ხა კიდე მეტი სილამაზე უკვე აღარ ვიცით ხა ჩვენ და ჩვენი ერება, მაგრამ საფიება. აღნიშნე უკვე. არაერთხელ კი ბატონო. ნამდვილად ასე. და მითხრა რომ რაღაცა ესთეტიკის ნიშანი არის სასწორიო თუ რაღაც ესეთი ხო? კი ბატონო, ჰარმონიის ნიშანი, ესთეტიკის ნიშანი არა თქმა უნდა, დიპლომატიის ნიშანია და ამიტომ უჭირს სასწორებს არის თქმა და ამიტომ ძალიან ხშირად ქალებში ითაგრავენ საკუთარ თავს ამ თავისი ხათრიანობიდან. გამომდინარე და მიმდინარე წელი ზოგ ისეთი ადამიანები არის, ვინც ნაკლებად არის ხათრიანი, ოღონდ არა რა თქმა უნდა აბსოლუტური გულობელ ყოფის ხარჯზე ეს ყოფის ინტერესების, თუმცა გულწრფელი სურვილები უნდა წარმოიწეს წინ და საკუთარ თავთან უნდა დავლაგდეთ მოკლედ, ანუ იმისთვის რომ ხებს ვასი ამონო და იმისთვის რომ ხებს გაუნათოთ ჩვენ არ უნდა ჩავკრეთ ესეთი წელია მოკლედ და ეს საწყობა ყველაზე მეტად უნდა გაითვალისწინოს. ძირფასი მორიელები სანამ გამომრჩეს. თქვა უნდა. რა ხდება მათ შორის? ისო უნდა პატიობეს ხოთ შორის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ყველა მიცის როგორ მიყვარს მორიელის ნიშნი დავდებული ადამიანი. მორიელის ნიშნი დავდებული ადამიანებს რაც შეეხება კარდინალური და ყველაზე დიდი განმოწმები ეს არის ოჯახში, ოჯახი. ოჯახი, ოჯახური ურთიერთობები, ოჯახური ურთიერთობები დედმამიშვილებთან, ათესავებთან, დედმამასთან. ყველა ტიპის ტრანსფორმაცია მიმდინარე წელს მიგმული არის ტრამპლინზე, რომელიც სათავეს იღებს რაღაც საოჯახო და თქო ჩაბინაო საკითხები და გამომდინარე და ძალიან ბევრი მორიელის შემთხვევაში ეს ტენდენცია, ოღონდ უკვე რაღაცა კონტურები როც მოიხაზა და მორიელმა გარკვეული დისკომფორტი ციგზნო, ან უბრალოდ ის იგზნო რომ რაღაც უნდა შევცვალოთ, მაგრამ ვერ გაუშვა ხელი კონტროლის ადამიანებს, ვიცით ჩვენ მორიელები როგორი კონტროლის მოყვარული ადამიანები არიან, უკვე ეს ყველაფერი იყო მარტისთვიდან მოყოლებული, აი უახლესი მეორე რამოდენიმე თვის მანძილზე. სადაც სამყარომ ეს პირველი ესეთ მესიჯები გამოგიგზა ანაც რომ საჭიროა უკვე რაღაც შეიცვალოს და უნდა შეიცვალოს აუცილებლად თქვენი თავისუფლებისკენ, უკეთესობისკენ, თუმცა მორიელს მიმდინარე წელს რამოდენიმე თვეში აუღნიშნე კიდეც ცოტათი არაპოპულარული გადაწყვეტილების მიღება მოუწევს, იმიტომ რომ მისი მართული პლანეტა იცვლის საბოლოოდ მიმართულებას, ის გადადის მერწყულის ნიშანში და მერწყულის ნიშანში პლუტონი მორიელის მართული საკმაოდ საინტერესო ამპლუაში უნდა წარდგეს მოკლედ და ეს არ არის ძალიან კომფორტული მდგომარეობა მინდა გითხრათ პლუტონისთვის, ამიტომ ორიელს მოუწევს რაღაც ახალი ეტაპი დაიწყოს მის ცხოვრებაში. ეს არ იქნება მისთვის მარტივი კიდევ ერთხელ გადაწყვეტი, იმიტომ რომ აქ არ იქნება კონტროლის სადავეები და შესაბამისად სადაც არ არის კონტროლის სადავეები, იქ მორიელი ძალიან შფოთავს და როცა მორიელი შფოთავს, იქ მე ყველა შფოთავს მის გარშემო. აა კონტროლი უყვარს მორიელს ეგავით. ძალიან უყვარს მორიელს კონტროლი, ოღონდ მორიელი. შესაძლოა. არა, მე ვნება ხოლმე რომ შენ მორიელი ცხარო და მე ხო ვერ ვერკვე მაინც ვერ ხვდები რა შეიძლება. ეს უნდა გიყვარდეს კონტროლი, ბექა გიყვარება უცებად, ოღონდ ეს კონტროლი არის. არა, მე თავისუფლების მოყვარული ადამიანი ვარ და ხებსაც უბიძგებ თავისუფლებისკენ ზოგადად. მე საკუთრე ხარ, მე საკუთრია მორიელი, მე საკუთრია საყვარელი ადამიანი. ზან კონტროლი პირდაპირი გაგებით იმას არ ნიშნავს რომ ვინმე ჟანდარმები თავზე დავადგეთ. კონტროლი ნიშნავს იმას, რომ ადამიანის ძალიან მნიშვნელოვანია მის საყვარელი ადამიანის კარგად ყოფნა, მუდმივად შფოთავს მათ დასაფრთხოებაზე. ეს არის მორიელის ხარჯი. კი ბატონო, ამ თვალსაზრისით ნამდვილად ვარ მორიელი უნდა. ამ კონტროლზე საუბრობდი და არა იმაზე, რომ იმის კარგად საუკეთოდ დაფინანსდა. თუმცა მორიელის ნიშნი დაბადებული ადამიანები საკუთარი შვილების მიმართ სანამ ისინი ზედკა ცირეწოვნები არიან, მე მინახავს რეალური მაგალითები, მართლა არ უშვებენ გარეთ მეთვალყურის გარეშე და მართლა კარს უკეტავენ პირდაპირ. აკონტროლებენ მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში, ამიტომ ვინც მისმენს ხა მორიელის ნიშნი დაბადებული, ალბათ დამეთანხმება. უბრალოდ მორიელის კონტროლი ირიბი კონტროლია, ის შეიძლება ისე გააკონტროლებდეთ, ვერც კი ხდებოდეთ, შეიძლება რომ გაკონტროლებდეთ. შესაბამისად, ვისაც ყავთ მორიელი გვერდით, როგორც პარტნიორი, როგორც ოჯახის წევრი,
აუცილებლად იქნება ეს ტენდენცია რომ ის გაკონტროლებთ. უბრალოდ ეს სიტყვა რა შეიძლება და ეს აქტიური საქციელი არ გამოიხატება. ძირფასი მშვილდოსნები მიმდინარე წლის მანძილზე რა გამოწვევს იღებს. ფათაშალის მირა გითხრათ რომ მშვილდოსნებს მიმდინარე წელს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ცხოვრების, იმიტომ რომ მათი მართული იუპიტერი ორ ნიშანს გადის და ორივე ნიშანში მაინცამაინც კარგად არ გმართავს თავს, იმიტომ რომ მშვილდოსნებს ძალიან უყვარდა ეს ექსპანსია, გრანდიოზული პროექტები, დიდი ჰორიზონტები, ყველა ცეკავს და ერთობა ეს ტიპრიქსია მშვილდოსნებს. თუმცა იუპიტერი რა კრა მიმდინარე წელს გადის ორ ნიშანს კუროს და მერე უკვე ტრუპის ნიშანში გადაინაცვლებს, არც ერთი პოზიცია მაინცამაინც კომფორტული ჩვენი ძვირფასი იუპიტერისთვის არ არის, იმიტომ რომ ეს გავს ძალიან პრინციპს, როცა ზვიგენი ვიდა მოვათავსოთ აკვარიუმში და ნუ ზვიგენი აკვარიუმში ხა დიდად კომფორტულად არ იგზავნოს და ზოი ჩამოთ. ამიტომ შილდოსნებს მოვდოთ მიმდინარე. ვერ გაიგებთ. მიმდინარე წლის მანძილზე შილდოსნებს. იქვე პინგვინებიც თუ დადიან ახლო მახლოს. მაშინ უკვე სხვანაირად გრძნობსო თავს, საერთოდ მე ესე ვიცი. ზებრაც თუ ჩაივლის, ჩამოივლის. შენ საერთოდ სხვა მხარეს წახვედი, იცოდე? ზებრებთან და პინგვინებთან. იქ არ ხარ, სადაც უნდა იყო. შილდოსნებთან ვართ. შილდოსნებს აუცილებლად მოუწევთ მიმდინარე წლის მანძილზე. პირველ რიგში, პირველი გამოწვევა წლის პირველ ნახევარში ეს იქნება ის რომ მოცემული რესურსით, რა რესურსით იმყოფებიან, ადამიანური რესურსია ეს მატერიალური რესურსი, გაიხარონ, აქედან ამ პრიზმიდან დაინახონ სამყარო, როგორც უზღვავი შესაძლებლობების არეალი და აი ზუსტად ამ პრინციპით მიყვარს ის, რაც შენს გვერდით არის, მიყვარს ის, რაც მაქვს, ბედნიერი ვარ იმით, რაც მაქვს, უნდა იარონ წინ. თუმცა ყოველ დიდი გამოწვევა ალბათ მათთვის იქნება წლის მეორე ნახევარი, როდესაც მათ ექნებათ არჩევანის შესაძლებლობა. და აი აქ უნდა ძალიან სწორი პოზიცია დაიჭირო, ზოგთან ეს პირად ცხოვრება იქნება, ზოგთან კარიერული ფაქტორი იქნება, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაც კონკრეტულ მომენტში გონიათ რომ თქვენი შესაძლებლობები ძალიან ვიწროა და ძალიან ნელა მიდიხარ წინ და ფიქრობთ რომ მარჩევანი რომელიც ვქოთ რაღაც ალტერნატივას გთავაზობენ გაცილებით უფრო დიდ მასშტაბს მოხდეთ, თუმცა ეს ასე არ იქნება მინდა გითხრათ, ამიტომ ჩემი რჩევა არის ვაშენოთ ფასელობათა სისტემის, სწორი ფასელობათა სისტემით, ისაც სწორედ მის ფასელს პირველ ნაწილში დავიწყეთ, იმიტომ რომ 2025 წელს, როდესაც თქვენი მართული პლანეტა გადავა მის ეგზალტაციის ნიშანში, ეს კირჩხიბი ზოდიაქო, თქვენ უკვე დაინახავთ აი ამ მშენებლობის გრანდიოზულ შედეგს და ჩემი რჩევა იქნება 2024 წელი გარკვეული მოთმინებით გაიაროთ, იყოს ბიზნესი იმით რაც ვართ, იმით რაც გვაქვს. რაც შეიძლება ხისკის ნიშნი დაბადებულ ადამიანს და მივახციეთ ხისკის ნიშნი დაბადებულ. კი ბატონო, მოგესალმებით. ხისკის ნიშნი დაბადებულ ადამიანებს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ისვრიან მიმართულებას და პერიპეტიებს და ძალიან ბევრი ადამიანის შემთხვევაში მიდის უკვე იმ ბუნდოვანი კონტურების გამოკვეთა, რომელიც ჯერ კიდევ გასაფხულზე დაიწყო საერთოდ შეგეშინდათ, უარი თქვით ალბათ ბევრცულებაზე. რაღაც გადადეთ, თაროზე შემოდეთ, სავარაუდოდ რომ აი ვიფიქრებ ამაზე ხოლმე, მაგრამ ეს ხოლმე უკვე დღეს დადგა. და მინდა გითხრათ, რომ თვალი უნდა გაუსწოროთ უკვე მომავალს, უნდა ვიაროთ წინ, თუმცა აქაც შესაძლოა არ იყოს გარანტიები და აქ მხოლოდ შეიძლება იყოს თავარი მოცემულობა, იდეოლოგია, სწორი იდეოლოგია, თუ კი თქვენ აკეთებთ იმას, რაც ძალიან გიყვართ და მოგწონთ და სწორია თქვენი ფასეულობა, სისტემა და იდეოლოგია. დამიჯერეთ ძალიან მნიშვნელოვან და მყარ ნიადაგზე აშენებთ პირველ რიგში პროფესიულ საქმიანობას, იმიტომ რომ თხისკის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მიმდინარე წელს ცვლილებები, რომელიც ეხება პროფესიულ საქმიანობას და ეს ყველაფერი მის ფასეულობათა სისტემაზეც გაივლის და ძალიან ღირსეულ აღიარებასაც მიიღებს, დამსახურებულ აღიარებასაც მიიღებს წლის ბოლოს. მე წყულის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანს შეხება და მათ სამოდის ყველაზე მნიშვნელოვანი კატაკლიზმები და მნიშვნელოვანი ცვლილებები, იმიტომ რომ პლუტონი გადადის უკვე საბოლოოდ გადაწყვეტს პულის ნიშანში, ვინც თამამი ხართ, ვისაც არ გეშინიათ, რაღაც ისეთ იმოსინჯეთ თქვენ ცხოვრებაშიც არასოდეს გიკეთებიათ, ცხოვრების ისეთი წესით დაიწყოთ ცხოვრება, ისეთი სტილი დაიწყო ცხოვრება, რაც აქამდე არასდროს ყოფილა, მოსინჯეთ რაღაც ისეთი მოკეთილი სიტყვა, ცხოვრებაზე მეტად გეშინიათ ცხოვრებაში, აღმოაჩენთ რომ შესაძლებლობები ქონიათ უზღვავი
darom și iar se bobs, rom sam caro, sam se adalian beuri și se zlobito, rat faure, sam se adalian beuri sa interesu adamianit, rom le-a zis blot car sa nu va brizi, tot coi sfără și iar și obi, tu sa am istuit mobizot, orhaza o arhetops moișat, da, da, ina hot mai o planie, da, da, ina hot mai adamianit, o la naire buiarian și am istuit robi trenovita, im reboba unde condit maximauri, zgadet ca să vreau bismimar, da, da, mi-am smimar, maximauri tolerantul obiț, na moi ghide, da, da, mi-am am și am sfârșit cu ei toate sățirii de alien gaiză. Dar văd, te vzebi, zodiacul bolul nișanii, romelic, vivele, cel sali, mișel, etap si trebuie să-i stai, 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 tu ai este un tiertă pe piața italian stuli, arți tu martivi, este un tiertă pe moi hoți șromas, poți mine bas, șene bas, ca cum îl pasă o bătă sistem și ați vas, imit o rom, mi-hute trastișnos, riaul e trastișnos, sihoarul e trastișnos, upirom o sihoarului, rodesat za un tiertă pe vji, șene tu italian zizer de bi, care tolerantul i-a putut are parte în iorismi mai, salia pe vreo două sfoare pe șmis, pe vreo bistiș mitaris, dar vreo de ulic neba. Nici nu în cagi gagi, mi-ți fabă dișe roa, ali nesu, pe șeh, pe trebi romeli, ce e treba, gada izer, dar nici nu în stit psihoară și da, orice este mai și asta vei zic neba, zirat ce tu și reba ai scos. Pirueli și ulis da, vreo romeli, țarot, ce e sulis, mi scoare bas, asta vei pe vreo și tu și reba ai scos. Personaluri brindis ce am văzut de ce când au milit să-mi muli aris le bis manzel zer se pot să cumpere pe stare mă să ce să doară cam de drogărți. Hobby, am dat tormete vizor de căs din șans murce. Hatul draga de acușa a Halzlande, i au vizat, catapultele vestuiesc, că nu încă se simă mă uniscen, dar am igeret acțiile să și șie să-mi pară rogăr să fie tatăl meu goniat, dar ați auzit în pauri, au zis că ce erau de trom, ce să-ți le vă promitia, sinat le vă promitia să-mi pară și mi trebuie nelita, ce în signele eu dat gava za vot, mi tot rămas să signele sunt de rezolte, sunt de ceava, să-ți coate, ar fi gava cropții, sub rău, mă gaza udes, pozitiuri, da, optimistia de mine, bishebi, vreau să vă tivic, ne vedeți pe adevăr, mi tu că te simi, tu promiti sinat le ikneva, სამყაროში ჯეროდი თუ კეთესი მომავლის და დამბეც გიგოცავთ კიდევ ახლა თუმცა მე უკვე საქართველოდან შემოგიესწრებით ორშაბათ სოფია გელოდებით რა თქმა უნდა ორშაბათ